მე ვარ დავით ჩაგელიშვილი, 32 წლის, ანტიკვარული ავეჯის რესტავრატორი, ეს ჩემი სახელოსნოა. ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ჩემს ოჯახს უყვარდა ანტიკვარული ნივთები და ბებია ჩემს განსაკუთრებით და ყოველთვის ძალიან ბევრი ნივთები ჰქონდა და ეს ნივთები სიძველის გამო ცუდ მდგომარეობაში იყო და ერთხელ უბრალოდ ვიფიქრე, რომ გავახარებ მეთქი ჩემს ოჯახის წევრს, ბებია ჩემს და ჰქონდა ესეთი ვენური სამეული რა, აი ესე დივანი და ორი სავარძელი და ვიფიქრე აუდგენ მაგათ, მაგრამ გამოცდილება არანაირი არ მქონდა. თავისთავად დავიწყე, პირველი რაც დავიწყე, არის წიგნების კითხვა, რამე ინფორმაცია რომ გამეღო, რაღაცა დასაწყისი მაინც რომ მქონოდა, რაღაცა რომ გამეღო. მერე დავიწყე უკვე, ნუ რაღაც პატარა რჩევები სხვა რესტავრატორებისგან. მთელი ეს მოპოვებული ინფორმაციით დავიწყე პირველად უკვე აღდგენა მაგ ავეჯის. დაახლოებით დავახარჯე 2 თვე, იმის გამო რომ პარალელურად მიწევდა გაჩერება, იმიტომ რომ არ ვიცოდი რას ვაკეთებდი, ხანდახან ვჩერდებოდი. 2 თვის შემდეგ ნახე ეს სამეული ძალიან მოეწონათ, რომ დავინახე ბებია ჩემი სახესა ჰიმილი, მივხვდი რომ ეთყობა კარგად გამომივიდა, იმიტომ რომ თუ ცუდად ყოფილიყო, აუცილებლად მეტყოდა არ დამიმალავდა და ამის მერე მივხვდი ეთყობა ეს მე კარგად გამომდის ეს ჩემი მოწოდება ალბათ. მომეწონა ძალიან თან პროცესიც ასიამოვნო იყო. და ასე დაიწყო, დავიწყე სწავლა ჩემს პირად ნივთებზე, ჩვენი ოჯახის ნივთებზე და მივედი ამ დონემდე. სწავლა დაიწყო ძალიან სპონტანურად, უბრალოდ ვიგაცამ დამიკაკუნა ფანჯარაში და ძალიან მთხოვა თუ კი შემიძლია დაუთმო დრო და ვასწავლო ეს რაღაც საშუალო დონემდე მაინც. და ესე ნელ-ნელა გადაიზარდა იმაში, რომ დავიწყე სწავლება. ძალიან მომეწონა ეს პროცესი, შევყევი და თან ის სიხარული, რომელსაც ვანიჭებდი ამ სტუდენტებს, ისიც თავისთავად, ნუ ძალიან სასიამოვნო იყო ჩემთვის და რაღაც მოტივაცია იყო, რომ გამეგრძელებინა ეს ყველაფერი პრინციპში, აი ეგრე დაიწყო. დაახლოებით დასაწყისში პირველი 2 წელი მყავდა 3 ადამიანი, იმიტომ რომ ფიზიკურად დრო არ მყოფნიდა მეტისთვის, იმიტომ ჩემი საქმეც ხო მაქვს და ამიტომ არ გამოდიოდა სხვანაირად. აი ახლა ამჟამად მაქვს კონკრეტულად 8 მოსწავლე და სრულად პრაქტიკულად გადავედი სწავლის რეჟიმზე. ეს არის თელი დრო მიაქ ამ პროფესორ, თელი თავისუფალი დრო. პირველ რიგში ხდება შეფასება მდგომარეობის. ანუ უნდა დადო ნივთი, თუ კი ის გაძლევს საშუალებას, რომ დადო მაგიდაზე, უნდა დადო მაგიდაზე. დაათვალიერო როგორ არის საწყობილი, დაათვალიერო როგორ არის დაფინიშებული, დაათვალიერო რამე ხო არის მალება ფინიშის მიღმა, ანუ ფერის მიღმა ხო, რამე დაზიანება ან შეიძლება იყო აღდგენილი და რაღაცა არის დამალული. მთლიანად ხდება 360 გრადუსის შეფასება ნივთის. მარტო ამის მერე ხდება უკვე რაღაცა გეგმა თუ როგორ უნდა აღდგინო და როგორი ეტაპები ჩამოაყალიბო ამის მერე. ხანდახან არის პატარა ნივთი, მაგრამ იმდენად რთულია გასაკეთებლად და იმდენად დაზიანებულია, რომ ერთი თვეც კი მეაქვს და შეულებრივ ზარდახშას. კონკრეტულად როცა მუშაობ ახალ ხესთან, ხო, და ახალ ავეჯს ვქნი, ხო? ახალი ხე მაინც უფრო სუფთა, უფრო ჯანსაღი, ხო? კი ჭირდება იქ თავისთავად დასაცავი ნიღაბი, ცათვალეები, ხო, რამე რო არ დაიზიანო, მაგრამ ბევრად უფრო დაცული ხარ, ვიდრე როცა მუშაობ ანტიკვარულ ავეჯთან, იმიტომ ანტიკვარული ავეჯი არის დაფარული ნაინაირი ფინიშებით, ქიმიური ფინიშებით, ზოგჯერ ჭუჭყზე უკვე არაფერს არ ვიძახი, ხო? ეს ყველაფერი თავისთავად ორმაგად უფრო არასასურველია ჩამთელობისთვის, ფილტვებისთვის და ამიტომ ჩვენ აქ ვიყენებთ დამცავ რესპირატორებს, სათვალეებს, ნაინაირ ხელთათმანებს გააჩნია რასაკეთებ და მაქსიმალურად ასე ვარ დამცულები. რომაელი ხალები ამას ისმენდა ხელებზე, როცა მდინარეში ეწყალა ჭურჭელს ან სარაცის, რომ წყლის შეღწევადობა ნაკლები ყოფილიყო. ძალიან საინტერესო ნივთი თუ შემოვიდა, ანუ გრეხილიანი, ტონეტის სტილის ეგრეთ წოდებული, კი, ფიქებ შეკვეთას მაშინ მაგ შემთხვევაში, იმიტომ მიყვარს ძალიან ჩემი სისუსტეა და დიდ სიამოვნებას მანიჭებს მასთან მუშაობა, ჩემ სტუდენტებსაც უყვართ ამ სფეროში. აი რა სადადებს ნივთი თუ კი არ მომეწონა, ხო? აი, ნუ მაგ ჩემი გემოვნება აქ ვაქვდგენ პირადად იმ ნივთებს, რომელიც მე ჩემით მომეწონება ხოლმე, იმიტომ რომ ადრე თავისთავად მაგის ფუფუნება არ მქონდა, ამიტომ მიწევდა ნებისმიერი ნივთის აღდგენა, რომ მაქსიმალურად რაღაც დანაზოგი მქონოდა, ხო, ელემენტარული და აი ახლა უკვე მაგ რაღაც ესეთი თავისუფლება, არჩევანის თავისუფლება და ძალიან მიხარია ვთვლი, რომ ეგ არის ძალიან დიდი რამე ყველა ცხოვრებაში, როცა გაქვს არჩევნის თავისუფლება.